მოდინახე ფეოდალური ხანის ძველი სასიმაგრო ნაგებობის ბაზაზე აგებული შვიდკოშკიანი სათავადო ციხეა. ის 1730-იან წლებში აუგია თავად პაპუნა წერეთელს. თქმულების მიხედვით, თავად აბაშიძეს უარი უთქვამს პაპუნა წერეთლისათვის ქალიშვილის მიცემაზე და მიზეზად წერეთელთა უცხობა დაუსახელებია. სასიძოს მალევე აუგია ციხე და სასიმამროსთვის შეუთვლია. მოდი ნახეო, თავად წერეთელს აბაშიძის ქალზე უქორწინია. მის მიერ აგებულ ციხეს კი მოდინახე მიუღია სახელად. სხვადასხვა დროს ციხე იმყოფებოდა ფალავანდიშვილებისა და საჩხერელი წერეთლების ფეოდალურ საგვარეულოთა მფლობელობაში. 1725 წელს ციხე მალავდა მეფესთან აჯანყებულ პაპუნა წერეთელს. მეფე ალექსანდრე მეხუთეს რამდენჯერმე უშედეგოდ უცდია ციხის აღება. 1766 წელს ოსმალთა ლაშქრობების ჯამს ციხეს თავს აფარებდა მეფე სოლომონ მეორე. 1767 წელს წერეთლებმა ციხე იმერეთის მეფეს გადასცეს. 1810 წელს იმერეთის აჯანყების ჯამს მოდინახე აჯანყებულებს დაუკავებიათ. რუსული არმიის შენაერთებს ციხე აუღიათ და შიგ გარნიზონი ჩაუყენებიათ. ციხე უძველესი გორა ნამოსახლარზეა აგებული. აქ მოსახლეობას ჯერ კიდევ ადრინდელი ბრინჯაოს ხანის გვიანდელ საფეხურებზე უცხოვრია. ციხის ტერიტორიაზე 1967-75 წლებში არქეოლოგიური გათხრების დროს მრავალი საინტერესო არტეფაქტი აღმოჩნდა. ოქროსა და ვერცხლის სამკაულები, იარაღი, ჭურჭელი, კოლხური და რომაული მონეტები, ბრინჯაოს ნივთები და კერამიკა. 1991 წლის მიწისძვრამ ძლიერ დაანგრია მოდინახე. მეგობრებო, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიკეთ, გააზიარეთ და გთხოვთ, გამოიწიროთ არხი, რომლის ლინკიც იქნება აღწერილი.